Okay, სამებით მეგობრებო, მე ვარ ვალერი გველუკაშვილი, თქვენ უკრავთ Ars ქართული ამერიკა. წინა ვიდეოში შემდეგ გადავწყვიტე, რომ უფრო დამეხვეცა თქვენი უკავშირის შედეგად, როდესაც კომენტარებში დაწერეთ, რომ მანქანინა გადაღებული ვიდეოები საინტერესოა, თავარია ინფორმაცია მოგაწოდოთ და მე უკვე იყო რაღაცა გარკვეული რაოდენმის მოთხונה, რომ შენს კენკი გა კამერა შეტრიალებული, მაგრამ დაგვათვალიერებინე თან ამერიკაში რა ხდება, სადაც ხართ, იქ ხო შემთხვევაშიო. შესაბამისად მარტო თქვენ რო არ გიყურო, თუ გავითვალისწინე ესეთი რამე და აი ესეთი რამე გავაკეთე, წინას გაყურებინებთ და თან ვიზუალურად უკეთესად აღქმა რო იყოს, მე შემომხედავთ რა. აქედან გამომდინარე, ნახოთ როგორი ხარისხი იქნება, ნახოთ ეს როგორ მოგეწონება და დღეს უნდა შემოგიერთდეთ მე საკმაოდ საინტერესო თემით, განსაკუთრებით იმ ადამიანებს დააინტერესებს, ვინც ამერიკის შეერთებულ შტატებში ემიგრირებას აპირებენ უახლოეს მომავალში ან მერე. ან შეიძლება უკვე არიან ჩამოსულები, ჯერ ახლები და შესაბამისად მაინც და მაინც გარკვეულად ვერ არიან თამ მდგომარეობაში. სამსახურებზე უნდა ველაპარაკო. არამცთუ ჩვეულებრივ სამსახურებზე, არამედ ისეთ სამსახურებზე, რაც მოკლე ვადაში შეიძლება ადამიანმა რო აიფისოს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რო შეძლოს მუშაობა და კიდე უფრო მეტი გადამზადებები თუ იქნება საჭირო ამ სამსახურებისთვის და შევეცდები დაახლოებით რეინჯი გითხრათ საშუალო შემოსავალი ამ კონკრეტული პროფესიებისა. ხო საგაინტერესებთ, არც უნდა ბურად დაგაინტერესებთ. დავიწყოთ მასში ვიდეო, აბა დავწყეთ. მოკლედ პირველ რიგში, პირველი თემა, პირველი სამსახური და პირველი პროფესია. საქართველოში საკმაოდ უკვე გავრცელებული ამაზე ინფორმაცია და დარწმუნებულია თითქმის ყოველმა თქვენთაგან მაინც ის, რომ საქართველოდან ან სხვა ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანები ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისათვის, რომ ნორმალური შემოსავალი გამოიმუშაონ და ასე თუ ისე მეტნაკლებად უახლოეს დროში ჩამოსვლა შეძლონ, სამსახურის დაწყება ეს არის დიდ მანქანაზე დაშტობა. ეგრეთ წოდებულ სატვირთოზე და ამერიკაში ინგლისურად ამას truck-ს ეძახიან, ანუ truck მანქანა, დიდ მანქანაზე დაჯდობა. დიდ მანქანაზე დაჯდობა ერთის ხრივ, რა თქმა უნდა, შეუძლია ყველას გამოცდილება, ვისაც აქვს და ვისაც ჯერ გამოცდილება აკლია, მაგრამ უნდა ამ პროფესიისათვის რა თქმა უნდა მინიმალური ტარება მაინც უნდა იცოდეს. რა უნდა გავაკეთოს იმისათვის, რომ შეძლოს ადამიანმა ჩამოსვლის თანავე უახლოეს პერიოდში დაჯდეს ამ მანქანაზე და დაიწყოს გამომუშავება? სპეციალური კომერციული მართვის მოწმობა ჭირდება ამას. სტანდარტული მართვის მოწმობით აქ ვერ დაჯდებით და როგორც ახლა მე ამ შუბ მანქანას ვატარებ, რომ მომინდომო დიდ მანქანაზე, ფიზიკურად არ ამ გამის უფლება. შესაბამისად სპეციალური მართვის მოწმობა ამისათვის საჭირო, რომელსაც CDL ქვია, ეს არის კომერციული მართვის მოწმობა და ამისთვის ცალკე სწავლა საჭირო, ცალკე გამოცდებია გასავლელი, ცალკე სკოლა გასავლელი და შემდეგ უკვე შეგიძლია ჩააბაროთ გამოცდა და მიიღოთ მართვის მოწმობა. ამ მართვის მოწმობით შეგიძლიათ არამცთუ უბრალოდ დიდ მანქანებზე დაჯდეთ, არამედ სუბუკ პიკაპებზე, რომელსაც მაგალითად ჩაბმული აქვს, ეგრეთ წოდებული გადამზიდი ჩაბმული ტრეილერები აქვს, რაც მოითხოვს სტანდარტულ მართვაზე უფრო მეტ გამოცდილებას, ესე რომ ვთქვა. ეხლა ჩდება კითხვა ჩემო მეგობრებო, როგორ უნდა შევძლოთ ამ მართვის მოწმობის აღება? და ზუსტადაც რომ დღეს ჩვენი ამ ვიდეოს მეგობარი და სპონსორი არის კომპანია სახელად Metro CDL Training, რომელიც მდებარეობს ფილადელფიაში და ეს ადამიანები უკვე დიდი ხანია ოპერირებენ ამ სფეროში და საკმაოდ წარმატებულად ადამიანებს აძლევენ საშუალებას, რომ გაიაროთ სკოლა, მიიღოთ გამოცდილება, ჩააბაროთ გამოცდა და სანოკვარი CDL მართვის მოწმობა აიღოთ, რის შემდეგაც უკვე შეძლებთ თქვენ დიდ მანქანაზე დაჯდომას და მუშაობის დაწყებას და გამომუშავებას. უფრო დეტალურად ამ კომპანიის წარმომადგენელი ახლა ჩვენ მოგაწოდეთ ინფორმაციას და მოდი ერთად უყუროთ რას ვეუბნები. გამარჯობა, მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენით. შევეცდები მოკლედ განახოთ რა ხდება ჩვენ სკოლაში. დავიწყოთ. პირველ რიგში გასწავლით airbreak-ებს და pre-trepidation-ს გარედან. როგორც ხედავთ, ბიჭები სწავლობენ. ინსპექციის სწავლის შემდეგ გადავდივართ პარკინგებზე, სადაც ნოდო მოგვეხმარება. ქალაქში სიარული.
გელა გასავლის წარებას. გამოსვლაზე მოკლედ გიორგი გიხსით ყველა ნიუანსს, რაც შეიძლება დაგჭირდეთ. ჩვენი მოსწავლეების 90% პირველივეზე აბარებს გამოსვლას. რაც შეეხება მასალას, არის სასწავლის უღაი 4 გვერდი. გვაქვს ასევე ნათარგმნი ქართულად, ისევე როგორც ქართული ასოებით, ასევე აზრობრივად. მორგებული გრაფიკი გვაქვს ყველა მოსწავლეზე ინდივიდუალურად. შესაბამისად შევდივართ მათ მდგომარეობაში, გვაქვს ძალიან მეგობრული გარემო და ვეხმარებით, რომ შეადგინონ საკუთარი განრიგი. ამ კომპანიის საკონტაქტო ინფორმაციას ვიდეოს აღწერილობაში დავწერ, ასევე პირველ კომენტარში, რადგან გაგიადვილდეთ, რომ დაუკავშირდეთ, დაურეკოთ და უკვე შეძლოთ თქვენი ტრეინინგის გავლა ამ სფეროში, მიიღოთ CDL-ის მართვის მოწმობა და შეძლოთ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ პროფესიით დასაქმება და გამომუშავება. მოდი ახლა ვისაუბრო ჩვენ ამ პროფესიით დაახლოებით რა შეიძლება ადამიანმა გამოიმუშაოს. იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი მუშაობს ამ სფეროში, რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვა აზრი აქვს, ყველა სხვადასხვა გამოცდილება და გამომუშავება აქვს, მაგრამ მე საშუალო გამოსავალზე ვიტყვი, საშუალო შემოსავალზე ვისაუბრებ და ასევე პრინციპზე, თუ როგორ მუშაობენ და რაზეა დამოკიდებული შემოსავალი. პირველ რიგში, როგორ მუშაობენ? არსებობს სადისპეჩერო კომპანიები, როგორც ქართველების, ასევე რუსების, ასევე ამერიკელების და ავის თითქმის ყველა კუთხის ქვეყნის წარმომადგენელ ადამიანებს აქვთ თავის კომპანიები გახსნეს სადისპეჩერო. სადისპეჩერო კომპანიები რასაკეთებს? სადისპეჩერო კომპანიები პოულობენ თქვენთვის თვითებს ამა თუ იმ ადგილზე გადასაზის, ერთი შტატიდან მეორე შტატში, ერთ ქალაქიდან მეორე ქალაქში და გაძლევენ სამუშაოს. რის შედეგადაც თქვენ მერე მიდიხართ, აიღებთ აწერტილიდან ტვირს, გადაზიდოთ ბეწერტილში. შესაბამისობაში გადაიხდიან თანხას. მაგალითად, ტვირთის ღირებულება თუ არის პირობითად აწერტილიდან ბეწერტილში გადასატანი $3000, შეიძლება ამ კომპანიამ, არ ვიცი, ზოგი სხვადასხვა პროცენტებზე მუშაობენ, ამ ღირებულების გარკვეულ პროცენტს გადაგიხდიან. მოდი ვთქვათ, პირობითად 20%, ხო? გადაგიხდიან 20%, თქვა $3000, 20% დაგჭირდება თქვენ. თუ თქვენ ამანქანას ქირაობთ და იხდით ამ ქირაში ფულს, ხანდახან სადისპეჩერო კომპანიები აქირავებენ, თვითონვე არიან პასუხისგებელი, მაგალითად მანქანის შეკეთებაზე, წყობილან თუ გამოვიდა სხვადასხვა ტიპის გაუმჯობესებაზე და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის ზედაპირული მიმოხილვა, ამიტომ სხვადასხვა პირობები აქვს თქვენ და სხვადასხვა კომპანიებს, უბრალოდ წარმოდგენა რო გქონდეთ როგორ მუშაობს. რა შეეხება ახლა შემოსავალს? შემოსავალი, ნუ იზომება ხოლმე კვირაში რამდენს აკეთებენ, ნუ შესაბამისად თვეში რამდენი გამოვიდეთ თქვენ და იტვლით. საშუალოდ პლუს მინუს კვირაში შეიძლება ადამიანმა გააკეთოს $1000, შეიძლება ავიდეს $3000-ზეც. შეიძლება გააკეთოს $500, შეიძლება ავიდეს $4000-ზეც. აბსოლუტურად დამოკიდებულია სეზონზე, გამართლებაზე, მოთხოვნაზე, საწოვის ფასზე, თვითონ სადისპეჩერო კომპანიის ხარისხზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ესე უხეშად, ძალიან უხეშად რო თქვა რა, თვეში ადამიანმა შეიძლება $4000-$10000 ფარგლებში იშოვოს. შეიძლება რაღაცა ისე დაემთხვეს, რომ ძალიან მაგარი შეკვეთები წავიდეს, საწოვის ფასმას დაიკლოს და შეიძლება ადამიანი რა ვიცი 15000-ზე ავიდეს და გამიგია, რომ ადრე ჩვენები ამბობდნენ, რომ ხანდახან 20000-ზე წასულან, ეს უკვე სუფთა მოგებაზეა საუბარი. ვერ გეტყვით მე დღესდღეობით ზუსტად როგორ ხდება იქიდან გამომდინარე, რომ მე ამ პროფესიით არ ვარ დაკავებული, თუმცა ყავს მეგობრებიდან აცნობე, ვისგანაც ვიცი დაახლოებით ესეთ ინფორმაცია. ამიტომ ძალიან ოქროს კოშკები რო არავაგოთ ინდივიდუალურად, თუმცა ამ შემოსავლით შეგეძლება თქვენ რო თავისუფლად იცხოვროთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ну, რა თქმა უნდა, თუ ძალიან განსაკუთრებულად დიდრული ცხოვრება არ მოგინდა, თავდაპირველად შეიძლება დააგროვოთ ფუნდამენტალური დიდრული ცხოვრება. ეს რა შეეხება ამ პროფესიას? შემდეგი პროფესია ვისაუბროთ უკვე რასაც არ ჭირდება ბევრი გადამზადება და რითაც შეიძლება ადამიანმა რო ნორმალური შემოსავალი შოუს, ეს არის რესტორანში მიმტანი. მიმტანი და ბარტენდერი. მოდი მიმტანი დავიწყოთ, მე ბარტენდერზე გადავიდეთ. მიმტანი რესტორანში თუ კი ნორმალურად დატვირთული რესტორანი არის და სადაც საკმაოდ დიდი რაოდენობის ხალხი შედის, თუ ხარისხენი საკვები წიდება და თან არც თუ ისე იაფიყი შესაბამისად მომხმარებელს უწევს საკმაოდ რაოდენობა თანხის გადახდა თავის საჭმლის ან სასმლის მისაღებად,
როგორც ესე ამერიკაში ეგრეთ წოდებულ ტიპსებზე მუშაობენ, ჩვენთან ჩაის რო ეძახით, ანუ დამატებით და დაკავებული. შესაბამისად მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში საშუალოდ იმ საწვლის ღირებულების 20% თავებენ ხოლმე ამერიკელები, ხანახან მეც ხანახან აკლებს 18-დან 25-მდე მერკავს, მაგრამ 20% არის ესეთი საშუალო. შესაბამისად თუ მაგალითად $100 ჭამეს დალიეს, $20 დატოვებენ ჩაიზე. როგორ ხდება ეხლა? ამ დღის განმავლობაში, თქვენ შიფტის განმავლობაში, მუშაობის პერიოდში, რაც თქვენი კიცევ იმ გრაფიკში, თქვენთან ერთად სავარაუდო სხვა მიმტანებიც იქნებიან და ერთად აღებული, როგორც წესი ხოლმე, როგორც წესი ესე აკეთებენ, ერთად აღებული დღის ბოლოს დაიცვლიან რა რაოდენობის თანხა შევიდა ეს დატოვებული ჩაიზე და მე ამას თანაბრად იყოფენ ხოლმე. ამას პლუს ემატება კიდე მინიმალური ხელფასი, მინიმალური ხელფასი რესტორანებში, როგორც წესი მაღალი არის, ზუსტად იმის გათვალისწინებით, რომ ძირითადად იქ მომუშავე პერსონალი ფინანსურად უზრუნველყოფს, ფინანსურ მოგებას იღებს ზუსტად ამ ჩაეზე, იმის გამო, რომ ესეთი სისტემა არის ამერიკის შეერთებულ შტატებში აწყობილი. იმ კონსულზე, სადაც მე ვარ და ჩემს გარშემო რაც მე მსმენელი და რაც მე მინახავს ტურისტულ რეგიონში, ასე კონსულებზე ვცხოვრობ, სავარაუდოდ ვიდეოებს ჩანს კიდევ ცა ოკეანებს და ხიდებს გავდივართ. ესე რომ ვთქვათ, $150 ფაგლებში ყოველთვის, როგორც ვიცი, შოულობენ, შეიძლება დღეშია საუბარი, შეიძლება $200-ზე წავიდნენ. თუ რაღაც დატრთული სეზონი არის, მაგალითად რაღაც დღესასწაულები დაემთხვა, ან ქორწილები გადაიხადა, ან ასე შემდეგ, შეიძლება დიდი რაოდენობის დანახარჯი გაწიონ მომხმარებლებმა და შესაბამისად საკმაოდ დიდი რაოდენობის ტიპსების დატოვონ და შესაბამისად ეს ყველაფერი მიდის უკვე იქ მომუშავე პერსონალის ჯიბეში. ეს რაც შეეხება მიმტანებს, იგივე რესტორნებში ან ბარებში ბარტენდერებს რაც შეეხება, ბარტენდერები კიდევ უფრო მეტი პრივილეგიით სარგებლობენ იმ თვალსაზრისით, რომ უშუალო ძალიან დიდი რაოდენობის ალკოჰოლს ასხავენ, ალკოჰოლზე მუშაობენ და მოგეხსენებათ, რომ ალკოჰოლი როგორც წესი საკმაოდ ძვირია ადამიანი როდესაც დასალევად ჯეთს ბარზე და მიდუმეთეს ამერიკის შეერთებულ შტატებში, შესაბამისად ამ ბარტენდერსაც ზუსტად იგივე პრინციპი მუშაობს, ტიპსების რაოდენობიდან იყოფს და იღებს და კაი ბარტენდერებს როგორც ვიცი დღეში $100 გამოსდით და თუ რაღაცა ესეთი დღესასწაული და მაგარი რესტორანი და შეიძლება $500-ზე წავიდეთ. პლუს მინუს მერკეოს მაგალითად გამიგია რომ რაღაც დღეში $800-ზე გაუკეთებიათ, რა თქმა უნდა კონკრეტული გამონაკლის დღეებში. სტაბილურად რო ვიგულისხმოთ, ჩავთვალოთ სავარაუდოდ თუ ნორმალურ დატვირთულ ბარზე იმუშავებს $100 ფარგლებში ყოველთვის უნდა გააკეთოს ადამიანმა წესით. რაც შეეხება ამისთვის მომზადება გადამზადებას, იმისათვის რომ შეძლოს ადამიანმა ამ რესტორან ამ პროფესიით დაწყება. მიმტანობას რაც შეეხება არანაირი განსაკუთრებული გადამზადება არ უნდა იმ რესტორანში, რა რესტორანშიც მიბრძანდებიან, იქ მენიუს ასწავლიან, რა საჭმელი რა არის, შესაბამისად დაატრეინინგებენ ადგილზე და ეს ადამიანი ფაქტიურად უკვე მზად იქნება. მიმტანობას შეუდგეს. რაც შეეხება ბარტენდერობას რა თქმა უნდა უფრო მეტი ცოდნა ჭირდება, იქ კოქტეილების გამზადება უნდა, ალკოჰოლის ცოდნა უნდა და ასე შემდეგ. არსებობს ბარტენდერის სკოლები, სადაც შეგიძლიათ რომ ძირითადი ინფორმაცია მიიღოთ ამ სკოლებიდან და შემდეგ უკვე შეგიძლიათ ბარტენდერის დამხმარე დაიწყოთ თავიდან მუშაობა, სადაც უკვე პრაქტიკაში გასწავლიან რა როგორ კეთდება და პრინციპს დაამუღამებ და შემდეგ უკვე გადაინაცვლეთ ბარტენდერობაზე, როდესაც პოზიცია განთავისუფლდება ან გადახვალთ სხვა რესტორანში. შესაბამისად, რო გითხათ, რომ ძალიან დიდი განსაკუთრებული მომზადება უნდა, გადამზადება უნდა, არა, მაგრამ გამოცდილება, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ბარტენდერობა შეიძლება იმისათვის, რომ წარმატებული ბარტენდერი იყოს და რაც შეიძლება მეტი ფინანსები, მეტი ფული გააკეთოთ ბარზე. ეს რა შეეხება რესტორნის სფეროში. შემდეგი პროფესია, რასაც დიდი გადამზადება არ ჭირდება, ეს არის სასტუმრო სფეროში მომზადება და მუშაობა. სასტუმრო სფეროში ძირითადად ადამიანები მუშაობენ ხოლმე რამოდენიმე მიმართულებით. ერთი მიმართულება არის front desk-ში, ანუ მისაღებში რომ მიხვიდეთ და მიიღოთ სტუმრები და ჩაასახლოთ ოთახებში. მეორე არის მაგალითად პარკინგზე მანქანების დამყენებლად, ანუ ვიღაც ფასიან პარკინგზე რო შემოიყვანს, ვინც იქ ცხოვრობს, გასაღებს რომ მოგცემდა თქვენ ავტოპარკში შეიყვან და ასევე გამოიყვანთ, როდესაც დაჭირდებათ მანქანა. ასევე ბელმენს ეძახიან, ესეთი არის, როდესაც მიატანინებს და დაეხმარება პარკის ოთახში ატანაში, მიტანაში, მოტანაში და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გარკვეულ ტიპის გამომშვებას იწევს. გადამზადებას რაც შეეხება, სამიო პროფესიას არანაირი განსაკუთრებული გამოცდილება არ ჭირდება, გარდა იმისა, რა თქმა უნდა, ვინც მანქანები უნდა დააკეროს, იმ მანქანისტარებმა უნდა იცოდეს. რაც შეეხება, ну, პარკის გადამზიც, ცოტაოდნო ჯანი უნდა კონდეს, რომ ვიღაცა შეიძლება ისეთი
ძიმე ჩანტა კონდეს და მისატანი გახდეს და რაც შეეხება ფრანდეს ანუ მისაღებში მუშაობას ადგილზე დაგატრენინგებენ როგორც წესი უბრალოდ გასწავლენ იმ პროგრამას და პროგრამაში მუშაობენ და შესაბამისად დაგიხსნიან თუ როგორ უნდა შეიყვანოთ ადამიანი როდესაც შემოდის დააჭეთინოთ ეგრეთ წოდებული ჩაასახლოთ იმ ნომერში რა ნომერშიც რა ნომერიც აქვს ნაკედი შემოსავლებს რაც შეეხება ჩვენთან ტურისტულ ზონაზე ვისაუბრებ, რადგან თელ ამერიკაზე ვერ ვისაუბრებ, ინფორმაცია თელ ამერიკაზე არ გამაჩნია. ტურისტულ ზონაში, როგორც წესი, მიღებში, ფრანდესკზე, როგორც მახსოვს, ბოლოს რაც გავარკვიე, $20-დან $25-მდე იყო საათში გადასახადი, ხელფასი. რაც შეეხება მანქანის დამყენებლებს, მანქანის დამყენებლების და ბარგის მიმტანები შეიძლება მაღალი საათობრივი ხელფასი არ კონდეთ, მაგრამ ამ ადამიანებს როგორც წესი ჩაიზეუტოვებენ ხოლმე ამერიკელები ან ნებისმიერი დამრჩენები იმისათვის რომ მოსახურება გაუწიეს, პარკი გადაატარონ და მანქანა გაუჭერეს. ამიტომ თუ არ ვსდები $100-$150 ფარგლებში ესეთი ადამიანები ყოველ შემთხვევაში ხო დღიურად გააკეთებენ მეც თუ არ ამ ეტაპზე და რა ინფორმაციაცაც მე ვფლობ. და მოდი დღეს ძალიან ვიდეო არ გაგვეწელოს, კიდე ერთ პროფესიაზე ვისაუბრებ. რამელ პროფესიასაც დიდი გადამზადება არ ჭირდება და შესაბამისად შეიძლება რომ ნორმალური ანაზღაურება კონდეს ადამიანს ამერიკის შეერთებულ შტატებში განსაკუთრებით თავდან ჩამოსვლას. ეს არის ბარისტა. ბარისტა, რომელიც ყავის გამყიდველი არის, არსებობს კონკრეტული ადგილობრივი ყავის სახლები, არ ვიძახი მე Starbucks და Xelu-ზე, ადგილობრივებზე ვიძახი, რომელიც ადგილზე საკმაოდ პოპულარობით სარგებლობენ, ძალიან დიდი რაოდენობის მოხმარებლები ყავს და ამ ყავის სახლებში გარდა ყავის კაპიტუსა ნაირსახლების ყავის გაყიდვა ასე რაღაც ფუნქციონალობა აქვს შესაბამისად ხანდახან ნახევარფაბრიკატები და ადგილზე უბრალოდ დაამუშავება. გადამზადებას რა ჭირდება? რა თქმა უნდა, უბრალოდ ადგილზე დაგატრენინგება და გასწავლენ სხვადასხვა ტიპის ყავის მომზადებას, ასევე თუ ფუნქციონალობა აქვს და გამოსაცხობი პროდუქტი რაც უნდა გაყიდო ამის გაკეთებას გასწავლიან და პრინციპში შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ მუშაობა. ბარისტების ხელფასი, ნუ პლუს მინუს მერყევს, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ვთქვით, $15 და ზევით საათობრივი შემოსავალი, ამიტომ ამასაც დიდი არაფერი გადამზადება არ უნდა, შესაბამისად ადამიანს შეუძლია რომ პირდაპირ ძალიან მალევე დაიწყოს გამომუშავება. კიდე არსებობს სხვადასხვა პროფესიები, მაგრამ დღეს ძალიან ვარ გაიწელოს ვიდეო, მოდი პირველი ნაწილი ეს იყოს. იმედია რომ საინტერესო ვიდეო არის, იმედია რომ ფორმატიც მოგწონთ, როგორც ვიწერ ვიდეოებს, გაყურებინებთ, სადავდივარ, მეც ვიყურებ, ინფორმაციასაც იღებ და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი ახლის განვითარებისთვის გამოწერა არ დაგავიწყდა ჩემი ვიდეოსი, რადგან ახალი ჩანაწერები არ გამოგჭირდა და მეც გამოწერე მომატოს უფრო მეტი სტიმული და მოტივაცია მქონდეს და ასევე მოწონება თუ მოგეწონებათ ინფორმაცია რასაც გაწვდით ის ვიდეო რა ვიდეოსაც უყურებთ. შევხვდებით სულ მალე ახალი ვიდეოებით, საინტერესო თემებით და იმედია რომ თქვენი დასახული მიზნების ასრულება ძალიან მოხდება და ქენი ვიზანეს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა და ამერიკულ პროცესებს ასრულება, მე მე ამოცნობა საერთოდ. კარგად წარმოგვიდგეთ პროექტს.